ქრისტი, ამ სურათზე თუ იპოვი შეცდომა, სპეციალურად მოვამზადე შენთვის ყველაზე რთული სურათი. გადმოგცემ ძალიან მაგარ საჩუქარს, რომელიც უკვე მომზადებული მაქვს. აი, მართლა ძალიან მაგარ საჩუქარს. აი, დაიწყე. რთული რატო ჩემთვის? ძალიან რთული, ქრისტი, იმიტომ რომ შენ უსვამ ყოველთვის ხალხს და ეხლა ვნახოთ შენ რამდენად ძლიერი ხარ შეცდომების პოვნაში. რავი, სურათს რომ ვუყურებ. აბა. მშვენიერი სურათია. კი, მშვენიერი სურათი არის, მაგრამ ზედ არის ნამდვილად შეცდომა და უნდა იპოვო ეგ შეცდომა. მდინარეშია რამე შეცდომა? არა. ქრისტი, მე არ გეტყვი სად არის შეცდომა, ანუ შეცდომა შენ უნდა იპოვო. არ ვიცი. მთებშია შეცდომა, არ არის გამოკვეთილი. ქრისტი, ვეძებ ძალიან ბევრს ვლაპარაკობ, ჯობია შეცდომა ეძებო. მანამდე ხალხო, აუცილებლად დაწერეთ, სად არის შეცდომა? მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ უფრო მალე იპოვით ვიდრე ქრისტი. ხეშია შეცდომა. სად არის? ხეში. ხეში რას ნიშნავს? მან ნახე ზუსტად. ხე, აი ეს ხე არის შეცდომა, რაღაცნაირია. ქრისტი, ჩვეულებრივი ხე არის, რას ქვია რაღაცნაირი, ქრისტი, ანუ შეცდომა უნდა იყოს. ჩემი აზრით ზაფხულია და ამ კაცს თბილად აცვია. ჯერ საიდან მოიტანე, რომ აქ ზაფხულია, აქედან დავიწყოთ. მაშინ ქარი იქნებოდა თუ ისა გაზაფხული იქნებოდა ან შემოდგომა, სიგრილე იქნებოდა. ანუ უბრალოდ პიჯაკი აცვია ქრისტე. 10 კარგი, 9 საბოლოოდ. 8 ვფიქრობ, რომ მდინარეა შეცდომა, იმიტომ რომ აქ მდინარეა და იქით არ არის მდინარე. და შენ წააგე. აუ, რას ვიგებდი? აი ეს კოშკი გახსენი და ნახავ რას იგებდი. რას ამბობ, რა დევს შიგნით? გახსენი, გახსენი. რა მაგარია! საყვარელი მიკი მაუსის ჩანთა ამოვიდა. ძალიან შენი არ არის ეს. ახლამდის.